თქვენ ბრძანდეთ, რომ სტატისტიკური მონაცემების მიხედვით შედეგებს დებენ. მე არ ვიცი ახლა რამდენად მოვექცეოდი მე ამ სტატისტიკაში. ახლა ამ ბავშვების ხელაც ვიყავი და ამ ხელაც ვარ. წერდი ბავშვობაში ლექსებს და სულ მინდოდა, რომ ვინმე მყარებოდა, იმიტომ რომ ახლა თვითონ გამორწმულზე ხოლ ვერ დაწერ ლექსებს. ბუნებრივია გრძნობებთან უნდა გქონდეს საქმე. Ну раки гавиге რომ არსებობდა ესეთი ტერმინი რაღაცა თაფლობის, თუ ვფიქრობდი რომ ალბათ თაფლობის წელიწადი არ არსებობს და ალბათ ერთი თუ ერთი ადამიანი უნდა გიყორდეს, მეორე თუ მეორე ადამიანი, მესამე თუ მესამე ადამიანი, მაგრამ ვერ მოიქეცი, იცით ესე, ვერ გადავდგემს გავსინა ბიჭები. იმიტომ კი არა რომ ოჯახში მზირდნენ წესიერად. არც იმიტომ რომ მორალი მაწუხებდა, სწორედ აი ჩემი ფსიქოლოგიური შინაგანი მიზეზების გამო. ეს ფსიქოლოგიური მიზეზები იყო ასეთი. მე მივხვდი რომ უბრალოდ არ მინდოდა ვინმესთვის ვყოფილიყავი პირდაპირ გეტყვით გამოსაყენებელი ხორცი. მე არ მინდოდა რომ ჩემი სიყვარული ყოფილიყო ჟინით დაწყება და ძღომით დამთავრება. მე არ მინდოდა რომ ეს მომხდარიყო დედამისი სახლის გარეთ. მე არ ვიცი რომელ გოგონას უნდა აქ რომ რომელიმე მამაკაცმა მასთან ურთიერთობა იქონიოს ჟინისთვის და ძღომისთვის. მე არ ვიცი რომელ გოგონას უნდა აქ რომ დაიწყო იყოს ვინმესთვის გამოსაყენებელი. წინააღმდეგ შემთხვევაში ერთგულების მოთხოვნილება სიყვარულის მოთხოვნილებასთან ჭიდრო ურთიერთკავშირშია. არ ვიცი რატომ არ არის ეს ფსიქოლოგი გამათობს რომ სიყვარული ერთგულებასაც ნიშნავს თავისთავად, მაგრამ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ადამიანი რომელიც გიყვარს. ისიც ჩემო ქალბატონო, ესე იგი მე როგორ უნდა მოქცეულიყავი თქვენი აზრით? ადამიანი გიყვარს, ის ერთგული უნდა იყოს, როგორც ხორცით, როგორც ასევე სულით, ამაზე ვინმე დაო? ჩემო ქალბატონო, თქვენ ბრძანებთ, რომ ესე იგი ფსიქოლოგების მიერ ეს არის, ესე იგი სტატისტიკის მიხედვით ამართლებენ ფსიქოლოგები იმას, რომ უკეთესი შედეგები მოაქვს ისეთი ოჯახების შექმნას, რომლებსაც ქორწინებამდე ჰქონდათ ესეთი გამოცდილება. ესე იგი მე როგორ უნდა მოქცეულიყავ? 60-ის ყოველ მხრივ ეს ფსიქოლოგია. ნაპატიეთ რა, ესე იგი მე უნდა ჩამეტარებინა ცდები. ჯერ ერთთან უნდა მეცადა როგორი ურთიერთობა მექნებოდა, მერე მეორესთან, მერე მესამესთან, მერე მე-40-ესთან და მეთქვა. ისეთ რა მეხუთე, მე თქვენთან ურთიერთობა მომეწონა და ამიტომ გადავწყვეტ რომ